მინისტრთა კაბინეტში მინისტრობის ორი ახალი კანდიდატი გვეყოლება, სხვა წევრები კი დაკავებულ თანამდებობებზე დარჩებიან. თავდაცვის მინისტრის თანამდებობას მოქმედი მოადგილე ბატონი ჯუანშერ ბურჟუაძე დაიკავებს, რომელიც სხვადასხვა დროს მაღალ თანამდებობაზე მუშაობდა. მას აქვს ძალიან კარგი გამოცდილება, იგი არის წარმატებული მენეჯერი და მე მჯერა რომ იქნება წარმატებული თავდაცვის მინისტრიც. ამავდროულად რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის მინისტრ მაიაც კიტიშვილის მისი პირველი მოადგილე ირაკლი ფარსელაძე შეცვლის, რომელიც ასევე საავტომობილო გზების დეპარტამენტის თავმჯდომარის თანამდებობას იკავებდა და ბოლოს მემინდა პირველი გადაწყვეტილება ირაკლი ღარიბაშვილმა უკვე მიიღო. მინისტრთა კაბინეტი თითქმის ძველი შემადგენლობით დატოვა. ცვლილება მხოლოდ თავდაცვისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროებს შეეხო. თავდაცვის ახალი მინისტრის დანიშვნის საჭიროება ღარიბაშვილის პრემიერ-მინისტრად დასახელების გამო დადგა. ინფრასტრუქტურის მინისტრი კი მაიაც კიტიშვილის გადაწყვეტილებიდან გამომდინარე. ირაკლი ღარიბაშვილის გადაწყვეტილებას არაერთგვაროვანი შეფასებები მოჰყვა გორში. ჩვენს მიერ გამოკითხული რესპონდენტების ნაწილი ამბობს, რომ გახარიას წასვლა მართველი გუნდისთვის დანაკლისია. მეორე ნაწილი კი ფიქრობს, რომ ღარიბაშვილი მინისტრთა კაბინეტთან ერთად არანაკლებ წარმატებული პრემიერ-მინისტრი იქნება. ინფრასტრუქტურის მინისტრი რომ იცვლება, ალბათ ისე თავად ხალხს დააყენებენ. ხალხისთვის არ ბრძოლობენ, თვითონ კაბინეტები უნდა, თანამდებობები უნდა, სხვა არაფერი. საქართველო და მოსახლეობა რომ გაიხვეტა და წავიდა. ვინ ფიქრობს ხალხზე საერთოდ? არავინ არ ფიქრობს. და ვიცი, მე ერთი კაცი ვიცოდი გახარია და მაღაზე ეგ გადარჩა და მე გიც წავიდა და რაღა იქნება, არ ვიცი. ყველა გითხრათ, განაცვლა ყველაფერი თავიანთინება. კი ბატონო, მაგრამ ცვლილება რა ცვლილება უნდა იყოს? ხალხს უკვე ყელში ამოუვიდა და ვინც არ უნდა დატოვონ, მაინც ჩამოიშლებიან. კი, კარგად რეზონს, მე უკმაყოფილი ვარ ამ მაგალითზე. არ ვიცი, მე ერთადერთი ივანიშვილი იყო და ეგეც გააწავიდა, ხო ხედავთ. კითხვაზე რა მოლოდინი აქვთ და როგორ წარიმართება პოლიტიკური პროცესები გამოკითხული მოქალაქეები ასე გვპასუხობენ. მე საქართველოში მაცხოვრებელ ხალხს გიჟდები, ინდონეზე უჭით ხალხსა. ერთითა და ორით არ განისაზღვრებ ახლა. მე მაგალითად აქ არა ვარ საქართველოში, მეტწილად გერმანიაში ვარ, მაგრამ მარტო ჩემი თვარისაზღვრება ეს ყველაფერი არა. ხალხს მიხედონ ის ურჩევნიათ, თანამდებობას შეცვლას მნიშვნელობა არ აქვს. ერთს მიმატოთ ერთი, იგივე ორია. რა მნიშვნელობა აქვს? ის შეიცვალა, ის მოვიდა, იგივე თანამდებობით. ხალხია მთავარი, ხალხს მიხედონ. არაფერი, არაფერი კარგი საქალბატონო, რა სამოველოდებოდი თავა. აბსოლუტურად. მე არაფრის იმედი არ მაქვს და ჩემს არ იცი. მე შეგო უკეთესობის გამო წავიდეს. უფრო უკეთესობის გამო წავიდეს. არამშულ განდაწევით. საპროცედურო საკითხთა და წესების კომისიის თავმჯდომარის ირაკლი ქადაგიშვილის განცხადებით პარლამენტი ახალ პრემიერ-მინისტრსა და მთავრობის შემადგენლობას ორშაბათს დაამტკიცებს. ორშაბათიდან უკვე მოხდება ფრაქციებთან და ოპოზიციურ ჯგუფებთან შეხვედრა და შემდგომ ორშაბათსვე ჩაინიშნება პლენარული სხდომა, სადაც მოხდება პრემიერ-მინისტრობის კანდიდატისა და სამთავრობო პროგრამის განხილვა და დამტკიცება. საჭირო არის ის შემადგენლობის 1/3 ხმა.